Batumis თანამედროვე ხალხშენებლობის ისტორია 1868 წლიდან იწყება, რაც რუსეთ-ოსმალეთის მორიგი ომი დასრულდა და ბათუმი დაბრუნდა საქართველოს შემადგენლობაში. რუსეთის იმპერიის პირველი ნაბიჯი ქალაქის ქუჩათა ქსელის მოწესრიგება იყო. კვარტის ბოლოებიდან თოკები დაჭიმეს და მიწის ნაკვეთების ყველა მფლობელი დაავალდებულეს, რომ სწორ ხაზზე გაესწორებინათ ხობი. ოსმალური კულტურისთვის ტროტუარი უცხო ცნება იყო. იგი მხოლოდ ევროპისთვის იყო დამახასიათებელი. იმ დროიდან გადარჩენილი ერთადერთი სახლი გვაქვს ბათუმში გორგასლის ქუჩაზე, რომელიც ტროტუარზე დგას და ოსმალური კულტურის კვალს ინახავს. ამ შენობაში საპატიმრო იყო და მისი მასშტაბის მიხედვით ადვილად შეგვიძლია წარმოვიდინოთ ბათუმის მოსახლეობის რაოდენობა თუ დანაშაულის სტატისტიკა. დღეს ამ სახლს არაერთი კერძო პირი და სამშენებლო კომპანია უმზერს დანგრევის ეშხით. Თუ სანაპიროს არ ჩავთვლით, პირველი ქუჩა ბათუმში ჯერ კიდევ ოსმალურ პერიოდში ჩამოყალიბდა. ამ ქუჩას დღეს ოთარ ჭილაძის სახელი ჰქვია. ქუჩის სახელები კარგად ინახავენ ქალაქის ისტორიას. ამ მხრივ რეკორდსმენი მემბე დაბაშიძის ქუჩა გახლავთ, რომელსაც სხვადასხვა დროს ერქვა რუმსოხახი, ნურიესოხახი, სულთან სელიმი, მარია, ისევ სულთან სელიმი, ისევ მარია, კომინტერნი, მესამე ინტერნაციონალი, წითელარმიელი, ოქტომბერი, სტალინი, თავისუფლება და რა თქმა უნდა მემედ აბაშიძე. გარდა წარმოქმნისა ბათუმში ქუჩები ქრება კიდეც. ასე გაქრა მაგალითად სანაპიროზე მეთევზეთა ქუჩა. სულთანმა აბდულ აზიზმა ჯერ კიდევ 1863 წელს გამოსცა თანზიმათი, ანუ ფირმანი ბათუმის ტერიტორიაზე მიწების შეღავათიანი პირობებით გაცემის შესახებ. ეს ბრძანება ბათუმის, როგორც სტრატეგიული ობიექტის გაძლიერებას ისახავდა მიზნად რუსეთის იმპერიის შესაძლო თავდასხმის შემთხვევაში. ეს არის ერთ-ერთი მიზაზი ქალაქის კვარტალური დაგეგმარების და განაშენიანების. და კიდევ ის, რომ ასეთი განაშენიანების გამო მთის და ზღვის ჰავა ზღვის მართობული ქუჩების გავლით ერევა ერთმანეთს და ქალაქში უნიკალურ კლიმატს ქმნის. მაგრამ ეს იყო ადრე. დღეს ქალაქი დახშულია მრავალსართულიანი კორპუსებით და ქუჩები ბუნებრივად ვეღარ ნიავდება. გაუაზრებელი ქალაქშენებლობითი პოლიტიკის გამო ბათუმი არასაცხოვრებელი ქალაქი ხდება.